როგორ ახართ მეგობრებო? ხო ხართ, მაგრამ დღეს პატარა ვიდეოს ჩავწერ ისე. ჯიგრულ ვიდეოს, მაინც ძალიან შემეცნებითი არ იქნება. ხო და ცოტას ვიმოგზაურებთ ალბათ ერთად რა, ესე ვფიქრობ რა მეთქი. GPS-ის ჩაწერა მინდა ეხლა გავაჩერებ და თანამ ვიდეოს ჩავწერ და თან იმ GPS-საც მივამატებ. ძალიან ქანაობს ეს ჩემი კამერა და ფერებს მიშლის. ხო და მოკლედ ალბათ თქვენი იყურეთ იქით. და მე მანამდე დაგელაპარაკებ ცოტას. ესე იგი, ახლა ვარ ფლორიდის შტატში. კონკრეტულად ამ ადგილს ქვია პალმ ბიჩი. ხო და თბილა, მაგრამ რა, სადღაც 15-18 градуსია. და შედარებით იმ ადგილებიდან, საიდანაც მოვდივარ, იქ მაგრაცი ვარა პრინციპში. ეს სამხრეთის მხარეს კარგი ამინდებია ყოველთვის რა, სულ წვიმდეს, მაინც თბილა. ხო და მაგათ მომეწონა წეღან ჩამოვცალებ მანქანა და ის იყო რა ქვია, იქვე ახლოს ოკეანე იყო, მაგრამ მეთქი გავმიგზავნა ჩემმა დისპეჩერმა ეს რა ქვია საქმე, უნდა ავიღო ის საქმე, იქ სწრაფად წადიოდა რაღაც და მეთქი ჯანდაბას სწავალ, მეთქი ერთი კაი ვიდეოს კი მოუცხებდი იქ რა თქვენთვის, ჩემო მეგობრებო. არა, ვერ მოახერხე რატომღაც. ხო, რაღაცა კომენტარებიც ხარო გამახსენდეს, კარგი იქნებოდა, რაღაც შეკითხვები პარემ ჩავაქსოვდი ამ ვიდეოში. ხო, ერთ-ერთი კომენტარი იყო, ესე იგი ესეთი, რომ საქართველოშიო. ერთ-ერთი კი არა, ძალიან ბევრი კომენტარებია რა ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში აღებული მართვის მოწმობა თუ მუშაობს ამერიკაშიო. საქართველოში აღებული მართვის მოწმობა არ მუშაობს ამერიკაში, სამწუხაროდ. ამათ DM ვიზერო შევედი, ანუ სადაც გაიცემა ეს მართვის მოწმობები და სადაც გაიცემა ესეთი საბუთები, მანქანის საბუთები. ამათ საიძერო შევედი, წერია იქ, რომ საერთაშორისო თუ არის მართვის მოწმობა მაგ შემთხვევაში, და თუ ინგლისურად არის გადათარგმნი, მაგ შემთხვევაში სამი თვე გაქვს უფლება, რომ იარო ამ მართვის მოწმობით. მაგრამ როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ანუ რამდენჯერაც გაგვაჩერეს მეც, ჩემ მეგობრებიც, ხო ვისაც შევეკითხე, სულ ყველას აფრთხილებენ, რომ ეს მართვის მოწმობა აქ არ მუშაობს და ეს გაფრთხილებას მოგცემ და შემდეგში უკვე დაგჭირდებათ ამერიკის მართვის მოწმობა. რაც ძალიან სამწუხაროა, ეხლა საქართველოში აღებული მართვის მოწმობით ჩვეულებრივად წესით უნდა იარო რა, ეხლა თუმეტეს საერთაშორისო თუ არის, მაგრამ არ მუშაობს და ეხლა სხვა რა გზაა. ხო, კიდე რა იყო ესეთი შეკითხვა, რომ გამახსენდეს, კარგი იქნება. ეხლა მივდივართ ჯორჯიაში, აქედან ისე ჩემ დისპეჩერს ვუთხარი, რომ მეთქი თბილი ქვეყნები მეთქი რა, რომ სიცივეში საშინელება რა და თუ არის შესაძლებლობა, რომ თბილ შტატებში ვიარო, რატომაც არა მაგის შანსი, რატო არ უნდა გამოვიყენო. ხო და ეხლა რომ გავაჩერებ, ყველაფერს ავხსნი GPS-თან დაკავშირებით. იყო ესეთი კომენტარებიც GPS-ზე, რომ
რომ მუშაობთო, რით დადიხართო, რა არისო, ესე იგი გზები იცითო, თუ რაღაც და ეგეთი რაღაცები რა დამოკლეთ. მაგას ფაქტიურად ეხლავე განახებთ ამ ვიდეოს მერე ყველა ვარიანტში. Cargi video chauzer aici, am asta dacă aș fi luat o palapări ca să gebi o să vorbim shops, raci de bar, o cura na irat, da. Când se ține cu rabit, mă în principiu și visa știi de bagi pe se palam se bilat, se stit cu elaxa, sa ca tot și eha. Ia exemplu iar al dag, rai, asobit kilometria, da, asobit kilometria, asobit chiar, asobit kilometria, ca sau le lida. La variant ce sa ciru e GPS. Ho. Este ti sac mebia, e saris, patara da sa hleba. Albani cuia, scoate șoris, acri da nehla, ibdiva, mașinul ceau țere video. Patara cala chiroivo, ma sună cauți de. Activat. Patara video cam o cuiva dres ara, nu am țars chauzer YouTube și esro aripi pentru da m-au ițlit hota vreau tu vei doci odi a dres cam o lupa și nu care ce am ețera am ec idei să te dahli lui varhu e tisul mac tavi dau dohom dau izi. Este aici, ar da gauzi comentarii și pentru că vin, unii voi la sunt sunt pasul să o să hedau, și el va ierti ori cam un ce smagram, voi la varianci, o să gaua cerep, au țilul lor că accept, razeți, uiți, pasul, voi la prezga accept, razeți. Ar vici, ubraut, bogit onept, da, tu ise ar vici rosit, paze ragața, ise tiero, egalitate. Ragața sa ulit kit hoari, dar am artla e ragața, și el va si sulele și zgada vides, eget kit hoas, ubraut, bogit onept, da. Hoda. Didi madlu velivar, hoelas. Arhis gamoțeristis, hoelas dimadlovas gihtit, tvilisit huistis, hoelas absoluturat dimadlovelivar, amas hoelapris vaketet, imitom rot, kven nahot, imitom rot, kven gaerkoit, esme, ciudevam holot imitorov, me amit chems, sodnas giziare. Da, brot, periodii orot sa me vedzeb didari, cu adamiani vin sa me. Este teme pe zi la paracheta. Da. Nel nel nel, ide ragața car video ups. Ciao cer home la world. Handa han troara map smart la roai. Trebuie să gamă la bași. Teme pe zi la paracheta home la. Ho, aba magra tihauit. Da, el odet GPS-is. Videos. Egați mala ikniba. Armate, băi las, ce am zis, iau uite, magrat, iau uite.